საქართველოს პროკურატურამ ჯგუფის მიერ წინასწარი შეცნობით უმწეო მდგომარეობაში მყოფი პირის მიმართ განხორციელებული ტრაფიკინგის ფაქტზე სამ პირს, ხოლო აღნიშნული დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე ერთ პირს ბრალდება წარუდგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა წინასწარი შეცნობით უმწეო მდგომარეობაში მყოფი დაზარალებული სარგებლის მიღების მიზნით გადმოიბირეს და მას სექსუალურ ექსპლუატაციას უწევდნენ. სანაცვლოდ მიღებულ თანხას კი ისაკუთრებდნენ და საკუთარი შეხედულებისამებრ განკარგავდნენ. განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენის თაობაზე ცნობილი იყო კიდევ ერთი პირისათვის, რომელმაც აღნიშნული შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინა. სამ დაკავებულს ბრალდება ჯგუფის მიერ წინასწარი შეცნობით უმწეო მდგომარეობაში მყოფი პირის მიმართ ჩადენილი ტრაფიკინგის ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელის სახით 12-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ხოლო ერთ პირს დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე წარედგინა, რაც 3-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ ოთხივე ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა. სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება გრძელდება.